სამშენებლო და სარემონტო მასალების კომპანია ნოვამ ახალი ფილიალი ხაშურში გახსნა. მეშვიდე ფილიალი ბორჯომის 2 ნომერშია წარმოდგენილი, სადაც მაღალი ხარისხის პროდუქციის შეძენაა შესაძლებელი. განვითარებაზე ორიენტირებული კომპანია მომხმარებელს კიდევ უფრო ბევრ მნიშვნელოვან და საინტერესო სიახლეს პირდება. Ხაშურში ბორჯომის 2 ნომერში სამშენებლო და სარემონტო მასალების ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელი და იმპორტიორი კომპანიის ნოვას ახალი ფილიალი საზეიმოდ გაიხსნა. ამიერიდან ერთ სივრცეში მომხმარებელს იმპორტირებული ექსკლუზიური ბრენდების პროდუქცია და ნოვას წარმოებული ნაწარმის შეძენა შეუძლია. ფილიალში თუნუქის სახურავები, წყალსაცრეტი სისტემები, სანტექნიკის ხელსაწყოები, სამშენებლო და საიზოლაციო მასალების, საღებავებისა და კერამიკული ფილების ფართო ასორტიმენტია წარმოდგენილი. Ნოვაში მომხმარებელს დახვდება საკმაოდ ფართო ასორტიმენტი სამშენებლო მიმართულებით, მაღალი ხარისხის გამძლეობით, რომელიც გარანტიას პირდება გრძელვადიან პერიოდში. Ასევე გვაქვს მრავალი აქციები ყველა სამშენებლო მიმართულებით. Ეს იქნება როგორც გახსნის პერიოდის აქციები, ასევე ნოვას შემდგომი დაბადებისთვის და შავი პარასკევის, რომელიც სრულად მთელი ნოემბრისთვის განმავლობაში გაგრძელდება ეს ფასდაკლები და აქციები. ხაშურის ფილიალი აერთიანებს 14 კატეგორიას და 50.000-ზე მეტ დასახელების პროდუქციას. ესენი არის ჩვენი წარმოებული პროდუქცია, როგორიც არის სასახურავო მასალები, საიდინგის მასალა, კარის, ფანჯრის, გიფსოფილის და საიდინგის პროფილები, ნაგავშემკრები ურნები, მრავალსახეობა პოლიეთილენის ნაწარმ პროდუქციაში, როგორიც არის აუზები, გზის ბარიერები და მრავალი სხვა. Ასევე მომხმარებელს ხაშურში დახვდება ჩვენი იმპორტირებული ექსკლუზიური ბრენდები, როგორიც არის ბიენი, ინკო, იზოჯამი, რიგიფსი და ფავორი. Კომპანია ნოვას ახალი მეშვიდე ფილიალის გახსნასთან დაკავშირებით ხაშურის ფილიალში წამახალისებელი გათამაშება ჩატარდა. მოგებული პრიზებით გახარებული მომხმარებელი ამბობს, რომ ერთ სივრცეში წარმოდგენილი სამშენებლო და სარემონტო მასალები მათ არჩევანს კიდევ უფრო კომფორტულს ხდის. შოურუმში წარმოდგენილ პროდუქციაზე უკვე ამოქმედდა ფასდაკლების სისტემაც. ცხოვრებაში არაფერი მოვიგე, ჩიქები მოვიგე, უღრმესი მადლობა. Novas, ძალიან გახარებულები ვართ, რომ ხაშურში ასეთი კომპანია გაიხსნა. Ერთ სივრცეში როა ყველაფერი კარგია, ძალიან კარგი. მისაღებია ჩვენთვის, ყველაფერი მოხვალთ, შეგიძლიათ იყიდოთ, ყველაფერი აწკინათ, შეარჩიოთ. Agar დაგჭირდებათ, აქეთ იგი ციარული. Ეს გათამაშებაში 50 ლარიანი ვაუჩერი, პატარა ბალგარგაშები ძინე, ძალიან კარგია. ის არის რა ქვია, აი კომფორტულია, ყველაფერი თითქოს ახლოს არის და ხელი მისაწვდომია რა. Da, harisă de garantie de la parachide, am primit la parachide un nou. Mă var incos oficialul imam Hvarbele, este David. Mă mag sa helosna. Ce mi s-a arătat? Trienat incos ca sa cu Movihmar. Ce tu zaga ce scni, vigoneb. Aveți icneva, sarke icneva, turar, china, he, qua, qua, la pezi mușa. Ce s-a bavit? Inco, mazule, si mi s-a șuale basro, qua, la pezi gamo vihen. Am ყველაფერის მერე მოხდა ის, რომ მე აღმოჩნდი თლიანად ნოვაში, რომელიც არის ინკოს შემომტანი კომპანია, ოფიციალური ერთადერთი და ჩვენი თანამშრომლობაც დაიწყო. დაიწყო უამრავი აქციით, ნელ-ნელა თელავში გაიხსნა ფილიალი, გორში ჰქონდა რაღაც აქციებიც ჰქონდა, დღეს დაგვემატა ხაშური, ძალიან მალე ზესტაფონის დაგვემატა და ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი საამაყო კომპანია საქართველოში, იმიტომ რომ არსებობს უკვე მე-16 წელია, ახლა 8 ნოემბერს 16 წელი უსრულდება. 16 წელია ეს კომპანია ცდილობს მომხმარებლამდე მიიტანოს საუკეთესო პროდუქცია, რაც შეიძლება საუკეთესო ფასად შეთავაზოს კომფორტი. Ბორჯომის 2 ნომერში ახალი ფილიალის გახსნისთვის ნოვამ დამატებით 500.000 ლარის ინვესტიცია განახორციელა. დასაქმდა 30-ზე მეტი თანამშრომელი, რომელთა შერჩევა სრულად ადგილობრივი კადრებიდან მოხდა. ნოვას მიერ საქართველოს მასშტაბით ამ ეტაპზე ჯამში 900-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. Რატომ ხაშური და რა დანიშნულება აქვს ჩვენთვის, როგორც წარმოებისთვის? ხაშურის რეგიონი არის ლოკაციურად ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონი. Ასევე ხაშურის ირგვლივ არის განვითარებული სურამის მიმართულება, ქარების მიმართულება, ეგრეთ ბორჯომის მიმართულება და გარდა ამისა ირგვლივ არის ძალიან ბევრი დასახლებები, რომლებსაც ზუსტად ის პროდუქტი არის მნიშვნელოვანი, რასაც ნოვა აწარმოებს. ჩვენ აქ საუბრობთ სახურავების, სასახურავე მასალაზე, ყველაზე მსხვილ ასორტიმენტზე სახურავი წარმოებაში. Ეს რეგიონი არის ზუსტად ის რეგიონი, სადაც
აღნიშნული პროდუქტების საჭიროება მომხმარებლებს გააჩნია. გარდა ამისა, საუბრობთ ფასადით შეფუთვის საშუალებებზე, როგორც არის საიდინგი და ეს კერძო სახლებზე უფრო მორგებული პროდუქტი არის, ამიტომ ეს მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, უამრავი წარმოებები, როგორც არის პროფილები დაბაშირული მოყავების სხვადასხვა სახის პროფილით, წყალსატრეტის სისტემები თუ ავზები პოლიეთილენის და სხვადასხვა პოლიეთილენის ნაწარმი, ეს ამ რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტია, იმიტომ რომ ეს გამოყენების დანიშნულება არ არის მხოლოდ მოკლედ სასმელი წყლის, შესაძლოა გამოყენებული იყოს სოფლის მეურნეობის დანიშნულებით. გარდა ამისა, ამ მეგაცენტრში მოყვარებელი ნახავს უამრავ ისეთ პროდუქტს, რომელიც მათი სახლის რემონტისთვის, შენებლობისთვის თუ უბრალოდ საყოფაცხოვრებო დანიშნულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნივთებია. ხაშურში მსგავსი მასშტაბის მეგაცენტრი აქამდე არ არსებობს ამ ფორმატის, ესეც სიახლე არის ამ ბაზრისთვის და გვინდა რომ ეს პირველი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ ამ ბაზარზე გადავდგით, ეს იყოს წარმატებული. კომპანიამ საქმიანობა 2006 წელს დაიწყო, რაც სამშენებლო და სარემონტო მასალების იმპორტსა და რეალიზაციას მოიცავდა. საკუთარი წარმოების ხაზი კი 2011 წლიდან შექმნა. მუდმივი განვითარების შედეგად დღეს ფლობს ყველაზე ფართო მასშტაბიან წარმოებას, რომელსაც მომავალი წლიდან კიდევ უფრო მეტი ახალი მიმართულება დაემატება. კომპანია ასევე ფლობს უკვე 7 ფილიალს საქართველოს დიდ ქალაქებში: თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, გორში, თელავში, მარნეულსა და ახლა უკვე ხაშურში.